Lărăm de finanțuri sancția, hutum schiul navtop companias. Dajari me bulind navtop companie biznați ili concurenței sa agentos ca dați patile bas sa sa martoși gasa cibreben. Sa că mehe bagasul izli smart i agustos period radrosat sa agentos da spunit adgili conta companie pșoris magali pasis șenar ciune baze și tahme bulkme de bas. Ra argument e biax concurenței sa agentos da rogur asru lepsis mistuis minice bul mandat concurenței sa agentos helmzoaneli irakli lepinaza ikneba ciuani trevandeli stumari mi-e salme bine că mergem la Irakli, talent din Dimitru Barom, mi-e repunat cele obas ca de semași. Salme bine, Elena, ce înseamnă cu rabes, mi-e salme bine, Madlu Barom, tu ești. Irakli, holot o urină a top companii, ca ți hade buli poziția, uicit, concurenții sa agent, o scade cu atele bișem de grom, sunt neapi reben, mati darhue uli u plebe bis, uicit, ire pam șem troași, sa sa martlos gzit, ardgenaz, am șem troași sa obaria, rom petrolze, da, visolze, da, mat canet hade strom, esperiodi, Oritas odzdaurit zilei sfârșitului perioadei, xasiat teboda gazdilit urbulentul obițes bazari, răsăt regiunii şecnului obiectului pactore bie do saputzulat. Da ariziare benim cadet scutilor băsrat miigă concurenței sa agentom. Ramiret pchebelo băși aiam cadet scutilor bis dadebam de da es pactore biram din adariz catualist cinebuli aiam dascunis mumza de bis proces și răsăt miuti tebe namșem trăvași naftop companie. Kibatonu ce ani radcam de molodiniaro. Da, spune brevițarii, s-a samartlo controli, quella ce ni-a dat scotile va în proces cadis, ce ce n-am de armosula, informația mi se să hep ca să ciocna tuara, ce ni-a dat scotile va, tu ți-a albat ce droari am istuis, da, cu ce ne-a informația, urma tu, quella ca să ciura izga dat scotile va, rad ce ne-a dat, tu ți-a spune brevița, da, mașe ar peri, ca să cu trebuie arari, rad gândat ce ni-a dat scotile va, știi din ațelis, oret am gzas cadis, da, cu ce ne-a dat scotile va, s-a cu un accent period de acțiune salubrit ca solițelis ianuar augustos period, tu înțeai ce înseamnă criticul atic na dana huli aprilie augustos period, disa dat mi-e ucinie trom pase bis magali pase bis enerciune bis mizenit conda garco coordinația sa adgili, es mi-e ucinie concurenței scam de ulubis dar gravat am și să se pune brevia gândesc că trebuie să tână două argumente bizare, sârmot genilii, cu conda să mă odbeuri șehvedra, tămâcioris, cei mai jame beli șehvedrat, am companie bătân, cu scol realizator tân, mătim crede nătic, nă sârmot genilii argumente bi, ertertut cu nașene bi argumente, magal turbulenței, stând dacă ușire bit, bune brevii, strength, quest mista, vizit, am își eșahep, dom beuri factoris gătualit cine bit, mi-e vreți gândesc că trebuie barat, aris tăsăbute buli, da, gămon dinare, perioadă din gămon dinare, zâlen beuri, scoa factori bidan, jarem smotul. Vă stăruit ca niște asupra a câte un dinare. Tu rogor găgzel de bă procese, am asmetut că n-au bătut la tău cu irtevit. Ipetan, razi ani mi-a dat gâm și mă trebuie și bazarște, zic atât mom xmare bels, aromali tu șol dar își am nevoie de producte bis bazaris mom xmare beli. An programele ne bzerom visa obrot, dar tavari argumente am și mă trebuie și raz asupra că ți-a putut adute, tu când scădeți cu atele bazarom adgili condam și tu că și mă trebuie și cartea lor și tăcme bazam companie bșoris, rari se tavari s-a putut eli am gădeți cu atele bazarat sute s-a putut. Ce în are că guit cum stai, ce în scadă scoatele vești țari, țarbut genili, rom în criticul perioadei ce era tu ce în tuit, să are aprilie augustos, magali pase bis șener ce unde bis miznit, carcol, coordinația sconda, adgili, am perioadei pixer de buta, cu ega neșca e pe buli importi și emodini va da iho resursi, rom ri companii, psa cu tarxel și etanat, ca e pe buli sa tu avit, umța es arbohta, da, și să bami să ce în smiuci niet, coordinabil, kmedevat, es acmarisia, mistuis rom, ce ani gândesc cu atele ba, i-au să importe cerbut genera porumita cerbis. Ei bine, Irakli, jarima axenet, as am știut cașii sau bari 8 milion laram de tânxaze, romelit xut naftob companias dauz esta, sa agent os gândesc cu atele bit. Ei sara risc pirali precedenti, rotsa concurenții sa agent o, ag etebs bazris mogule vas, ce an guaxos cerki de vorit as xut metzal stuart stebi, rotsa concurenții sa agent o, mi-au gândesc cu atele ba naftob companie bis da jarime bis, mașin sa mod soliduri cois sancțiats. Am și trăit și urmăzit 35 milioane de larzei o salubari. Nu știam cum va așa să se ceară pe companie bisericii, dar vizi sunt turament de jertfe, dar este anca tumtă precedente n-am dat dico. Este anca sancția, eclarat de dauz este de companie, să risc bevrat năclebi vitre mașin. Am și trăit și rogori care rogor organizează, care risc mi-a dat organizează, care sancții este mult salubar, romelit da e extrat companie. Cine n-am o culoare zgangans, cu obi romelit se hebu dar am din imediat perioad. Bolo ce ni gada scotile, ba, holot, atuian period, zic, ne șesta ulagan horcele, bolo, da, criticul ăsta na huli, ne holot, tot ahlo, tot atuiani, periodi, aprilie, augustos,
ჩათვლით. შესაბამისად, პერიოდიდან გამომდინარე და ბევრი სხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, მათ შორის თქვენც ახსენეთ გარემო, ტურბულენტური, რაც გამოწვეული იყო რიგი ფაქტორებით, რეგიონში ომით თუ პოსტკოვიდური ვითარებით, ყველა ეს ფაქტორებიც იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, მხედველობაში და აქედან გამომდინარე იქნა პროპორციულად შესაბამისი ჯარიმა განსაზღვრული. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი დისკრეციაა საბოლოო ჯამში ჯარიმის განსაზღვრა, თქვენთვისაც ცნობილია, რომ ჩვენი გამდობლობის მიხედვით გამომდინარე ძალიან ბევრი ფაქტობრივი გარემოებებიდან ის შეიძლება იყოს 5%-მდე მოცულობის კომპანიების წინაწყლის ბრუნვიდან გამომდინარე. თუმცა ჯარიმის მოცულობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხება მოკლევადიან პერიოდს და ეხება ასევე გარკვეულ იმ გარემოებების გათვალისწინებას, რომელიც ამ პერიოდში ფიქსირდება. 5% არ არის ამ შემთხვევაში. ან ჩვენ გადაწყვეტილებაში მოტანილია ფიქსირებული მოცულობები, თუმცა ახლა მე პროცენტს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამ დავარღვევ, ასე ვთქვათ, ინფორმაციის კონფიდენციალურობის საწყის. ეს თემა რომ ამოვწუროთ, დღეს ისევ აგრძელებს თუ არა კონკურენციის სააგენტო მონიტორინგს ამ ბაზრის და რამე საფუძვლები კიდევ ხომ არ ჩანს სხვა პერიოდზე, რომ ეს მონიტორინგი უკვე მოკლევაში გადაიზარდოს? ჩვენ მოკლევის დასრულებისთანავე გამოვაცხადეთ, რომ მონიტორინგის პროცესი გაგრძელდება. ჩვენ 15 სექტემბრის მდგომარეობით შევხედეთ ბაზარზე არსებულ ვითარებას, ამით დაგითხრათ, რომ მიმდინარე წელს ბაზარი არის ნორმალიზებული და ეს მთლიანად ექვემდებარება იმ საბაზრო ფაქტორების გავლენას, რომელიც ჩვენთან გავლენას ახდენს ფასს წარმოქმნაზე და ეს იგულისხმება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მსოფლიო ფასზე და ადგილობრივი ვალუტის გამყარების ან მისი მოძრაობის ტენდენციები. ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო რამდენიმე თვეა საწოლზე ფასი იზრდება და ჩვენ მოსახლეობასაც მინდა უთხრა ამის შესახებ, რომ დაახლოებით რო შევხედოთ იგივე პლაცის ფას, მაგალითად დაახლოებით $750-დან $1000 გადასცდა უკვე ფასები და ეს გავლენას ახდენს ბუნებრივია ჩვენ ბაზარზეც. გარდა ამისა, რუსული საწვავი, რომელიც მიმდინარე წელს დაახლოებით საკმაოდ მოცულობით, ეს იყო იაფიწყარო გასულ წელს, ვიცით ამის შესახებ, იქაც დაახლოებით $55-დან თითქმის $80-მდე ასული საწვავის ფასი და ბუნებრივი ეს არის გავლენის ფაქტორები და მთავარი გავლენის ფაქტორები, რაც დღეს ფასს წარმოქმნაზე ახდენს გავლენას. მე გეტყვით ასევე რამდენიმე გარემოებას, რომელთაც ჩვენ ვთვლით, რომ ბაზარზე ბევრად უფრო ნორმალიზებული და ჯანსაღი კონკურენტული გარემოა დღევანდელი მოცემულობით. გასული წელს, ზუსტად იგივე პერიოდში, თუ თქვენ აგვირდებოდით, ცირე ქსელებს და მსხვილ ქსელებს შორის, ერთი და იგივე ტიპის საწვავს, მაგალითად ბენზინ რეგულარზე, ფასთა შორის ხმობა იყო დაახლოებით 60-70 თეთრის ფარგლებში. დღეს თუ თქვენ ნახავთ იგივე ტიპის საწვავებზე ფასთა შორის ხმობები არის დაახლოებით 20 თეთრის ფარგლებში. ეს ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ ბაზარი ამ ეტაპზე არის ნორმალიზებული და ბევრად უფრო ჯანსაღი, ვიდრე ეს იყო გასულ წელს. გარდა ამისა, შემიძლია გითხრათ ისიც, რომ დაახლოებით 5-დან 36 თეთრის ფარგლებშია ეს სამარჟო მაჩვენებლები, რომლებთან დღეს კომპანიები ახდენენ ოპერირებას. აქაც მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ახლა მარჟების კონტროლი და ფასების კონტროლი ჩვენ ფუნქცია ნამდვილად არ არის, თუმცა ამ ნაწილის კორელაციას ბაზარზე არსებულ და ვითარებასთან ჩვენ ბუნებრივია უყურებთ, იმიტომ რომ ეს არის კონკურენციის პრინციპების და ზოგადად საკითხების განსაზღვრისას ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რითაც ჩვენ ვაფასებთ ბაზარზე რამდენად შეიძლება იყოს ჯანსაღი ვითარება არ იყოს. ამიტომ მონიტორინგის პროცესი გაგრძელდება. ჩვენ ალბათ უფრო წლის ბოლოსკენ გვექნება საჯარო ანგარიშიც, მიმდინარე წელიც და იმ პერიოდი, რაც მოკლევის შემდეგ იქნა, სექტემბრიდან დავიწყებთ ჩვენ ეს მონიტორინგის პროცესი, ეს საკითხები იქნება გაანალიზებული და ჩვენს მიერ, ასე ვთქვათ, გარკვეული დასკვნებიც იქნება წარმოდგენილი. კიდევ ერთი მოკლევის თემაზე მინდა გკითხოთ. განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად გვესმის სადაზღვო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან, რომ ელოდებიან, როდის გამოაქვეყნებს კონკურენციის სააგენტო დასკვნას, რომელიც ეხება უშუალოდ ბანკებში სადაზღვო პროდუქტების შეთავაზებას და ის კომპანიები, რომლებიც ირიბად არ არიან მაინც დაკავშირებული საბანკო სექტორთან, პირდაპირ ამბობენ, რომ იზღუდება კონკურენციის თანაბარი კონკურენციის პირობები მაშინ, როცა საბანკო სექტორთან აფილირებული კომპანიები მომხმარებლებს სთავაზობენ სადაზღვო პროდუქტებს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ უახლოეს დღეებში გამოაქვეყნებთ შუალედურ დასკვნას. თუ შესაძლებელია დღეის მდგომარეობით თქვათ,
საბოლოო შეიძლება კარტი არ დავხსნათ, მაგრამ დაახლოებით მოკლევ არ არის მონიტორინგია. მონიტორინგის დასმა, რა თქმა უნდა, მალე იქნება წარმოდგენილი ჩვენ პრაქტიკულად. ხედავთ თუ არა ამოცემულობით, რომ იზღუდება კონკურენცია. კი, გეტყვით, ესა ჩვენ პრაქტიკულად ყველა ინფორმაცია მიღებული გვაქვს, ყველა საბანკო თუ სადაზღვაო დაწესებულებასთან გარკვეული კომუნიკაციები ჰქონდა და ეს მონაცემებიც პრაქტიკულად გაანალიზებულია და სურათი მეტნაკლებად დანახული გვაქვს. მათ წუხილს აქვს საფუძველი, რა თქმა უნდა, არიან ბანკთან აფილირებული სადაზღვაო კომპანიები, განსაკუთრებით შემიძლია ერთი მიმართულება გამოყო, სადაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია სადაზღვაო პოლისების გაყიდვების მიმართულებით. ანუ ფაქტურად იმ კონკრეტულ მიმართულებაში ბაზარი გახსნილი შეიძლება ითქვას, რომ არ არის. ამიტომ მათ წუხილს საფუძველი აქვს, თუმცა ჩვენ დავალოდოთ საბოლოო დასნა, სადაც ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ ამ მონიტორინგის შესაძლო გაგრძელების შესახებ. ფაქტობრივად წარმოგვიდგენია გადაიზარდოს მოკლევაში. მოკლევის ნაწილი თუ ის კონკრეტულად ბანკ შეეხება უკვე არის სხვა რეგულირებების ფუნქცია და ჩვენ რა თქმა უნდა ამ რეკომენდაციასაც გავცემთ ამ საჭიროების შემთხვევაში და ასევე ვფიქრობთ რომ იქნება წარმოდგენილი რეკომენდაციები. პრობლემას აქვს საფუძველი, მათ წუხილი ემყარება რაღაც კონკრეტულ საკითხებს, ამიტომ ჩვენი მხრიდანაც ამ ეტაპზე შემიძლია გითხრათ რომ გარკვეული საკითხები დანახულია ამ მიმართულებით და უფრო მეტ კონკრეტიკას ალბათ ამ მონიტორინგის გამოქვეყნების შემდეგ წარმოვადგენთ. კი ბატონო, ეს რისკები და ასე ვთქვათ, ეს პრობლემები დანახული აქვს, მათ შორის ეროვნულ ბანკს, ეროვნულ ბანკის ანგარიშიც იყო საუბარი, რომ შესაძლოა ჩვენ დავეყდენით ამ მონიტორინგის დაწყებისას სწორედ იმ ჩანაწერს, რაც იყო გასულ წელს ფინანსური სტაბილურობის ანგარიში და იქ იყო რომ შესაძლო კონკურენციის შეზღუდვა შეიძლება კონდეს ადგილი და ეგ საკითხი საკმაოდ საინტერესოა. კი ბატონო, ამ შემთხვევაში რა შესაძლო რეკომენდაციები შეიძლება გასცეს კონკურენციის აგენტომ აი ამ პრობლემის და არსიდან გამომდინარე? გეტყვით, დღევანდელი რეგულაციის მიხედვით თქვენ როდესაც ბანკში იღებთ სესხს და ამ სესხს ჭირდება დაზღვევა, იქნება ეს ავტო, ქონები, სიცოცხლის თუ ესე შემდეგ, მინიმუმ 3 არჩევანი კონკრეტულმა ბანკმა თქვენ უნდა შემოგთავაზოთ. ეს არის დღეს არსებული რეგულაცია, თუმცა ეს რამდენად სრულდება დღეს ისე როგორც უნდა სრულდებოდეს და ამის ზემოთ საჭიროა თუ არა კიდევ დამატებითი რაიმე ტიპის რეგულაციები ან საკანონმდებლო ცვლილებები, სწორედ ამაზე გვექნება ჩვენ საუბარი. მათ შორის არიან რიგი ბანკები, რომლებიც გამოდიან როგორც სადაზღვაო აგენტების სტატუსით და ესეც შეიძლება ჩვენს მხრიდან იყოს გარკვეული ესე რომ ვთქვათ კრიტიკულად დანახული. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, წინასწარ არ მინდა, ამაზე ალბათ საბოლოო დასკვნაში გვექნება საუბარი. კი ბატონო, როდის დაიდება საბოლოო დასკვნა? კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პრაქტიკულად შეხვედრების ყველა მხარესთან ამოწურულია, ინფორმაცია ყველა მხრიდან მიღებულია და არის ბოლო ეტაპი, ასე რომ ვთქვათ, ამ ფორმალური დოკუმენტის შეკვრის და შეფასებითი ნაწილის. კი ბატონო, კიდევ ერთ თემაზე მინდა გკითხოთ, ეს შეეხება ფარმაცევტულ სექტორს. აქ მონიტორინგზე არ არის საუბარი, მოკლევაზეა საუბარი, თუ არ ვცდები და ჩვენ გვახსოვს მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს საკმაოდ ხმაურიანი განცხადებები, მითითებები, რომ შესაძლებელია, რომ შეთანხმებულ ქმედებას ჰქონდეს ფარმაცევტულ კომპანიებს შორის ადგილი. იქ საუბარი იყო ქრონიკული დაავადების ამ შემთხვევაში დეპაკინზე იყო საუბარი, აი ამ კონკრეტულ მედიკამენტზე შეთანხმებული ფასით გაყიდვას საფრთხე აქ ქსელებში. დღეს რა ეტაპზე ხართ? ყველა საჭირო ინფორმაცია გაქვთ თუ არა მიღებული თავად სექტორისგან და ჯანდაცვის სამინისტროსგან რა ინფორმაცია მიიღეთ და ამ შემთხვევაშიც იკვეთება თუ არა შეთანხმებული ქმედება კომპანიებს შორის და რა შესაძლო გაგრძელება შეიძლება მოყვეს ამ პროცესს? გონივრული ეჭვი მის შესახებ, რომ იდენტურ ფას წარმოქმნას ჰქონდა ადგილი და ეს იყო თუ არა შეთანხმების საგანი, ამის საფუძველზე დავიწყეთ ჩვენ მოკვლევა თებერვალში, თუ სწორად მახსოვს. ამ ეტაპზეც ჩვენ პრაქტიკულად ყველა ფარმაცევტულ კომპანიასთან შეხვედრები გვქონდა, მათგან მიღებული გვაქვს ინფორმაცია და ასე ვთქვათ, ძალიან კარგი კომუნიკაცია გვაქვს ინფორმაციის მოწოდების თვალსაზრისით, აქ პრაქტიკულად ძალიან კარგად თანამშრომლობენ კომპანიები ჩვენთან. ჯანდაცვის სამინისტროს სანაცგანაც გვაქვს ყველა საჭირო ინფორმაცია მიღებული. დღესაც რიგში დადგა, რომ სხვადასხვა სავაჭრო წარმომადგენლებთანაც რიგი შეხვედრები გავმართოთ, იგულისხმება საერთაშორისო ბრენდების სავაჭრო წარმომადგენლები საქართველოში, იმიტომ რომ გარკვეული საკითხებია, რაც მათთან ერთად ითხოვს დაზუსტებას და წლის ბოლომდე ჩვენ საბოლოოდ დასკვნას გამოვაქვეყნებთ. აქაც იქნება გადაწყვეტილება და საჭიროების შემთხვევაში იქნება რეკომენდაციებიც. ირაკლი, რამდენად იღებთ მხედველობაში რეფერენტული ფას წარმოქმნის დაწესებას მედიკამენტებზე? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ფარმაკომპანიების არგუმენტები, რომ ეს ყველაფერი გამოწვეულია იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა ფასის ზედაჭერის განსაზღვრა რიგი დასახელების მედიკამენტებზე. ანუ ეს ნაწილი რამდენად არის რეფერენტული ფას წარმოქმნას? ზოგადად ჩვენ ვაფასებთ პოზიტიურას და მის გავლენას ზოგადად ინფლაციაზე. ეს მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ყველაზე მოთხოვნად მედიკამენტებზე და
და იმ მედიკამენტებზე, სადაც სახელმწიფო ფინანსებს დებს, თუმცა ამ მოკვლევას რეფერენტულ ფასარმოკვნასთან შეიძლება ითქვას, რომ კავშირი არ აქვს, იმიტომ რომ საკითხი ეხება კონკრეტულ სახელმწიფო პროგრამაში იდენტური ფასწარმოქმნის შეთავაზებას ხუთი კომპანიის მხრიდან. თუმცა ფასწარმოქმნას აქვს გავლენა. ხო, მაგრამ რა გამნიშნელობა აქვს, იქნებოდა თუ არა რეფერენტული ფასი, როდესაც ხუთი კომპანია ერთნაირი ფასებს თეთრების სიზუსტით თავაზობს სახელმწიფოს შესყიდვის პროცესში, აი ეს წევს ჩვენთვის თავარ შეკითხვებს. მნიშვნელობა არ აქვს, იქნებოდა თუ არა აქ რეფერენტული ფასები. უბრალოდ აი საკითხია გასართობი, რამდენად იყოს. არის თორესაფუძველი, რომ რაღაც საჯარიმო სანქციები გამოიყენოთ. თუ დარღვევა დაფიქსირდება, რა თქმა უნდა, ეს ითვალისწინებს საჯარიმო სანქციებს. კი ბატონო. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩავაყენეთ საქმის კურსში ყველა იმ თემაზე, თემების ნაწილზე ყოველ შემთხვევაში, რაზეც მუშაობს კონკურენციის სააგენტო. მადლობა თქვენი დროისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ირაკლი ლექვინაძე კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.